რუსავს ყველა საჯარო და კერძო სკოლაში სასწავლო პროცესი ჩვეულ რეჟიმში მიმდინარეობს. სწავლება განახლდა იმ სკოლებშიც, რომლებშიც პროცესი გრიპის ვირუსის გავრცელების გამო 28 იანვარს შეწყდა. განათლების სამინისტროს ინიციატივით სკოლებში მოსწავლეების რაოდენობის აღრიცხვა ყოველდღურად ხდება. რუსთავის რესურს ცენტრი აცხადებს, რომ ამ დროისთვის სასწავლო პროცესის შეწყვეტა ქალაქის არცერთ სკოლაში არ იგეგმება. დღეისთვის უკვე ყველა სკოლაში აღდგენილია სასწავლო პროცესი, მე-15 საჯარო სკოლაშიც და ყველა კერძო სკოლაშიც. პროცენტული მაჩვენებელი ზღვართან აღარ არის, უკვე შედარებით დაბალია და ყოველდღურად კვლავ ხდება აღრიცხვიანობა მოსწავლეების. დღეს მდგომარეობით ვირუსული ინფექციების გამო სკოლას აცდეს მოსწავლეთა 7%, ეს არ არის საგანგაშო ზღვარი, სკოლაში სწავლა ჩვეულ რეჟიმში მიმდინარეობს და რაც მთავარია, სკოლაში დაცული არის უსაფრთხოებისა და ჰიგიენის ყველა ნორმა.